200 000 ლარის მიწის ნაკვეთს ყიდულობ და საკანალიზაციო სისტემაზე 500 ლარს ხარჯავ. ეს იგივეა, რომ ძვირადღირებული მანქანა იყიდო და ზეთი არ შეუცვალო. ნებისმიერი მიწის ნაკვეთის ღირებულება სამ რამეზე დგას: მდებარეობა, ინფრასტრუქტურა და მიწის მდგომარეობა. ბეტონის ჭა სამივეს აზიანებს. ნიადაგში ჟონავს, სუნი ვრცელდება და ყოველ წელიწად ნახევარში ერთხელ გიწევს ეზოს დანგრევა ახლის ჩასადგმელად. ახლა წარმოიდგინე მყიდველი მოვიდა. სახლი მოეწონა და გეკითხება, რა საკანალიზაციო სისტემა გაქვსო? პასუხი ბეტონის ჭა არის სახლის ფასის 10-15%-ის დაკარგვა ერთ წინადადებაში. ჩვენი დანადგარიდან გამოსული ტექნიკური წყალი კი გრუნტში გასაშვებად ვარგისიანია. არ აქვს სუნი, არის ავტონომიური კანალიზაცია და არ საჭიროებს ასენიზაციის მანქანის მომსახურებას. ეს არ არის დაპირება, ეს არის ფაქტობრივი შედეგი. 70 წლიანი აქტივი, რომელიც ნაკვეთის ღირებულებას ზრდის და არ ამცირებს. თუ ნაკვეთს ყიდულობ, სახლს აშენებ ან ძველ სისტემას ცვლი. მომწერე სიტყვა შეფასება პირად შეტყობინებაში, ტექნიკური სპეციალისტი მოვა ადგილზე, შეაფასებს და მიიღებ უფასო ტექნიკურ რეკომენდაციას.